ეხა ჩვენ ჩართვით ყოლება ჩვენი შემდგომი სტუმარი დეკანოზი მამა სპირიდონ სკიფურიშვილი, რომელთანაც ვისაუბრებთ მიმდინარე პროცესებზე. მოგესალმებით მამაო. გეუჩიტეთ ტექნიკურად რაღაცა პრობლემა პიარი. მოგესალმებით მამაო. ერთმა მშვიდობა მოგცეთ, მოგცეთ და გაგახაროთ უფალმა. მამაო, თქვენ ეხა ალბათ ნახეთ, რომ ჩამობძანდა საქართველოში ერთ-ერთი აი ამ ქრისტიანული და კონსერვატიული ღირებულებების აქტიური მხარდამჭერი და მატარებელი უნგრეთის პრემიერ-მინისტრი ვიქტორ ორბანი და რამხელა გნიასი ატყდა საქართველოში აი ამ ლიბერალისტურ ფაშისტური სექტის მიერ, რომ თურმე პუტინის მეგობარი ჩამოვიდა საქართველოში. ეხა წარმოგიდგენიათ, პუტინი რო ჩამოვიდეს, ესეთი რას იზამებს? ცოცხლად დაიწვავენ თავს. ესე პუტინის მეგობარზე რამხელა ამავე ატეხეს და ისე მაგი დღეც დადგება, რომ საქართველოში ჩამოვა ვლადიმერ პუტინი და ჩვენ ბევრ საკითხს განვიხილავთ ოკუპაციის თემას და ყველაფერს. აბა თუ ჩვენ არ ველაპარაკეთ იმ ადამიანს, ვინც კი ეს ტერიტორიები მითვის, აბა ისე თავის დარდაბრუნდება და ამიტომ ღარიბაშვილი ჩავა მოსკოვში და პუტინი ჩამოვა საქართველოს. აი რა სიტყვით ამ პუტინის მეგობრის ჩამოსვლას? მეთვალშვიდობა მოგცეთ. უნგრეთის პირველი პირი ბატონი ვიქტორ ორბანი არის საკუთარი ქვეყანაზე უზრუნოდ შეყვარებული ადამიანი. არამარტო უბრალოდ მშრალად უყვარს მას საკუთარი ქვეყანა, არამედ ის ამტკიცებს თავისი ქმედებით, რომ ასევე არამარტო ცხელი გულით უყვარს, არამედ ცივი გონებითაც უყვარს თავისი ქვეყანა და ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე მოქმედებს ეგ ადამიანი. ეს აშკარა არის. რამდენადაც მებაქ ინფორმაცია თანდათან მომატებულია დემოგრაფიული მდგომარეობა უნგრეთში, უფრო და უფრო მეტი და მეტი, ან მრავლდება უნგრელები, ასევე ხელს უწყობს ოჯახებს, ხელს უწყობს ყველანაირი ზნეობრივი ნორმების გავრცელებას, ხელს უწყობს სულიერებას, ანუ ის მართლმადიდებლები არ არიან, მე მგონი უფრო კათოლიკები არიან, თუ არ ვსები, მაგრამ საკუთარ რელიგიას პატივსები. მე მივესალმები, რომ მე ვთხოვრო სწორედ ესეთი ტიპის ხელისუფალი ყავდეს ჩვენს ქვეყანას, რომ ის ფაქტი, რომ ურთიერთობა ლაგდება ასეთ ხელისუფლებას, ასეთ ქვეყანასთან, რა თქმა უნდა მივესალმები, ჩვენ ქვარდაზე ეს აუცილებლად დაგჭირდება, როგორც ერთ-ერთ პატარა ქვეყანას აუცილებლად არც უფრო მეტი მეგობარი, მეტი ურთიერთობა და ურთიერთობა უნდა ქონდეს სხვა სხვა ქვეყნებთან და არავისთან არ უნდა იყოს ჩვენ კონფრონტაციულ დამოკიდებულებაში, მითუმეტეს ჩვენივე ინიციატივით, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ჩვენ ვარ პატარა ქვეყანა და მე მივესალმები ამ ფაქტს. რა შეეხება ხო ორბანის პუტინესთან ვაკაცობას, მე არ ამგონია რომ ის იყოს მისი მეგობარი, იმიტომ რომ ვიქტორ ორბანის განცხადებები უკრაინა რუსეთის ომთან დაკავშირებით ისეთი პოზიციები უჭირავს მას, რომ აშკარად უკრაინის მხარეზე არის ეს ადამიანი. მაგრამ მისი განცხადებები, რომ არ შეიძლება მაგი თქვენ რასაც ამბობთ, არანაირად არ არის უკრაინის უკარი უგრეთის ხარ. მან თქვა, რომ მე ვერ დავეხმარები უკრაინასო, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ პრობლემები გვაქვსო და არანაირად მას ეხლა ისეთი ხარდაჭერა არ გამოუცხადებია. ეხლა რაღაცას თუ მისმა ქვეყანამ შეუერთდა რამე დოკუმენტს, ეგ არნიშნავს, ანუ პირიქით პირადად თქვა ამაზე, ამიტომ არიან ეგენი გაგიჟებულები, რომ ვერ დავეხმარებითო და ვერც ეხმარება უგრეთი რეალურად და ამიტომაც არიან გამწარებულები. და სხვათა შორის, რო ჩავიდა მოლდავაში, იქ მოლდოვეთში რო ჩავიდა მოლდოვის აი დასავლეთის გოშია, სად რომ ესე იგი კაცია, ჯენტმენია და ხელი რო გაუწოდა, ხელზე უნდა და ეკოცნა იმ პრეზიდენტის, ჯერა საკოცნელი ეგ არის, მაგრამ და ეს გაწია ხელი, ისიც ხო ის არის, რა ქვია, მაგათი ფინია ძაღლი, სანდუ. ხო და ამიტომ ეგ არ არის სწორი, რომ მაგი ხა უკრაინის მხარდამჭერია და რაღაცა, ეგ არ არის ეგრე. არა, მე გასვავ რუსეთის მხარდამჭერია და რუსეთის შეჭრა უკრაინაში არ გაუმართლებია. აშკარად და მართლები ეხა შეიძლება ისეთი, მაგრამ არ უთქვია რომ ეხლა არ თქვა ხარი აი ოფიციალურად არ დაუჭერა უკრაინის მხარდამჭერად არ ითვლება ეგ ნამდვილად. ორბანი არის საკუთარი ქვეყნის მხარდამჭერად. მაგაში ეთახმებს, კი ბატონო. ესე გამომდინარე, მოქმედებდა ეგ ადამიანი. სწორედ ესე უნდა ვიმოქმედოთ ჩვენც, ჩვენივე ქვეყნის ინტერესები და გამომდინარე, რა ჩვენი ქვეყნისთვის არის სასარგებლო, სწორედ იმ მიმართულებითაც წავედი და ის პოზიციები და დავაფიქსიროთ. და ჩემთვის აი
მისასალმებელია ურთიერთობები, თუმცა მე ძალიან დიდი იმედებით არა ვარ განწყობილი თქვა ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანებასთან დაკავშირებით და ჩვენ ეს არაფრის მომცემი არ არის ეს ევროკავშირის ეგრეთ წოდებული თქვა კანდიდატის სტატუსი ასე შემდგომ და საბოლოოდ საქართველო ვერც გახდება ევროკავშირის წევრი, უბრალოდ რუკაზე არის რუკაზე დახედვა არის, მაგრამ ის რომ ურთიერთობა უნდა ჰქონდეს და მისასალმებელია რამე რა ქვია, აზერბაიჯანის პრეზიდენტი იყო, ახლა უნგრეთის პირველი პირი არის ჩამოსული, რაღაც ეკონომიკური ხაზები იკვეთება. მე ასე მგონია, მისი ჩამოსული მთავარი მიზეზი სწორედ ეს არის. დიახ, და აქ ახლა იმაზე კი არ არის, აი, ახლა რა თქმა უნდა, კანდიდატის სტატუსი არაფრის მომცემია, მაგრამ ხელისუფლება ცდილობს რომ აი ბოლოს თვითონ არ თქვას უარი ამ თვითონ არ უნდათ მოცემა. და ჯერ რომ მოგცენეს კანდიდატის სტატუსი, მარე თავად ეგ ევროკავშირი აღარ იარსებებს, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ რა პროცესები მიდის ევროპაში, იმარჯვებს ის ადამიანები რომ არჩევნებზე, რომლებიც კონსერვატორები არიან. იგივე მოხდა მაგალითად ახლა სლოვაკეთში საპარლამენტო არჩევნებში, იგივე მოხდება მალე პოლონეთში, იმიტომ რომ პოლონელებსა და უკრაინელებს შორის უკვე შავმაკატამ დიდი ხანია გაირბინა, ხო? ახლა პოლონეთის პრეზიდენტმა თქვა დუდამ, რომ მეო რაც მინდა ხო ხა მე ვინც იხჩობა იმას ჩავყვევ. ანუ უკრაინა იხჩობა და თვითონ თქვა ამ პოლონეთის იმან პრეზიდენტმა დუდამ. ამიტომ მე ევროკავშირი 2030 წელს დავიწყებთო საუბარს რო თქვა იმ მიშელმა. რეალურად 2030 წელი ახალი გაწევრიანების წელი კი არ იქნება, 2030 იქნება ევროკავშირის საბოლოო დასაფლავების წელიწადი და ქელეხსაც გადაიხდიან ბრიუსელში ალბათ. მე ვფიქრობ, რომ ევროკავშირი და შეიძლება უფრო მალეც მოხდეს, კი, ეგ ბანანდის და ზუსტად ბანანდე დაიშლება, იმიტომ რომ იმ შემთხვევაში თუ კი ორბანის ნაირი ადამიანები საკუთარ ქვეყნის ინტერესებზე ორიენტირებული ადამიანები მოვლენ სხვადასხვა ევროპული ქვეყნის სათავეებში, ავტომატურად დაიშლება ევროკავშირი. ავტომატურად მოხდება და ან რაღაც დეფორმაციას ისეთ სახეს მიიღებს, რომელთანაც არანაირი სურვილი არ გვექნება და არც იქნება ინტერესი, ვთქვათ, მათ სადღაც გაწევრიანების, ეგიტომ ჩვენ ვართ კავკასია და ის რომ ვთქვათ ურთიერთობები უნდა იყოს ქვეყნებთან მივესალმები და რომ ორბანი ტრადიციული მიმართულებით მიყავს საკუთარი ქვეყანა, ეს მისასალმებელია და მით უმეტეს ორმაგად საინტერესო და აუცილებელია ასეთ ქვეყნებთან ჩვენი ქვეყნის ურთიერთობა. რაც შეეხება აქაური ეგრეთ წოდებული სოდომიტური სალიბა აქტიური სოდომიტური სალიბარასტეთის პოზიციებსა და ისტერიკებს, ეს ბუნებრივი არის, ისინი ექვემდებარებიან და ფინანსდებიან და მონები არიან იმ ძალებისა, რომლებიც არიან სოდომიტური სულისკვეთების, ანუ ნამდვილი ლიბერალური სულისკვეთების ძალები საერთაშორისო მასშტაბით და მათთვის ორბანი მიუღებელია როგორც ტრადიციული ფასეულობების ერთგული ხელისუფალი. ამიტომ ბუნებრივია მათთვის მიუღებელია და მისი მონებისთვის ადგილობრივი მარიონეტებისთვის და დაფინანსებული მეხუთე კოლონისთვისაც ბუნებრივია უნდა იყოს მიუღებელი. ისინი თავის საქმეს აკეთებენ, უბრალოდ ვერცხოვ რომ რაც შეიძლება მალე დასრულდეს ჩვენს ქვეყანაში ასეთი მეხუთე კოლონის უცხოეთა დაფინანსებული ძალების ასეთი უაზრო ტულვა თამაში. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ასეც მოხდება მოკლე ხანში. საგები, აი мама, ეხლა რა მინდოდა მე თქვა, იცით? ფაქტი არის, რომ ჩვენ ის პოზიცია, რომ უცხოეთი გადაწყვიტავს, დასავლეთი გადაწყვიტავს, ჩვენ საქმე ჩვენ წამოკუტრიალდეთ, ან ის პოზიცია, რომ როიტყვია ხოლმე, ხო იცით, ისავ იმას ისიცავს, აზერბაიჯანს იცავს, თურქეთი, მაგალითად სიტყვაზე ბელარუსი იცავს, რუსეთი და საქართველოს იცავს ციშობი. კი, ღვთიშობელი იცავს, მაგრამ შე თუ არ გაინძრიე ხელი, არც ღვთიშობელი დაგიცავს. ეს გონია კარგი ძაღლი. შენ უნდა აირჩიო ისეთი ქვეყანა, რომელიც შენ დაგიცავს. და ეხლა აი ჩვენ ეხლა ხედავთ, რომ სომხეთი განადგურდა, რა თქმა უნდა, დასავლეთის მიერ, მაგრამ სომხმა ერთმაც ამაში მიიღო წვლილი, იმიტომ რომ როგორ შეიძლება კაცი აირჩიო პრეზიდენტად, პრემიერად, რომელიც მათ ომი წააგო, ყარაბახი დაკარგა და აირჩიეს ხელმეორედ ეს კაცი, ხო? და დღესაც თქვენ რო იცოდეთ, ხო, სომხეთში აქვს მას ხარდაჭერა. მაგრამ საქართველოსი ეს ვერ გააკეთეს. ანუ სომხეთში თუ მოახდინეს მას დიდი მას დაწილი საზოგადოების
გალიბერას ხდება საქართველოსი ეს ვერ განხორციელდა და ეხლა ბოლო შეტევები მიდის აი ქათამს რო თავს წააცრი და რო ფორთხიალობს აქით იქით ესე არიან ეგენი ეხლა რა აი ფორთხიალობენ აქით იქით და ამიტომაც აშინებთ ეს ანტიმაიდანიც ამიტომაც არიან გამწარებულები და მე ვფიქრობ რომ ჩვენ რაღაცა გარკვეულწილად უნდა ყველაფერი გავაკეთოთ რომ აი ეს ანტიმაიდანი თუ რაღაცა სხვა გარკვეული აი ეს ორგანიზება რომელიც იქნება დაუპირისპიროთ აი ამ ყველაფერს. ხერხა მშვიდობა მოგცეთ. აი ცოტა ეს რასაც ახლა მე ვიტყვი შეიძლება ძალიან კასათაც ჟღერდეს, მაგრამ რაც ხდება მოვლენები მსოფლიოში და ჩვენს ირგვლივ საქართველოს ინტერესებისთვის ეს შეიძლება სასარგებლოთაც იქნება შემოტრიალებული, თუ კი რა თქმა უნდა ჩვენ ამას გამოვიყენებ და რა გულისხმო. მაგალითად, ახლო აღმოსავლეთში კონფლიქტის დაწყება ნიშნავს იმას, რომ ამერიკა და ლიბერალური დასავლეთი მთლიანობაში ყურადღების ეპიცენტრი, ანუ მიმართავს ყურადღებას ისრაელისკენ და აშკარად სახეზია, რომ უკრაინა უკვე თან დაავიწყდებათ მათ. და შესაბამისად ეს გამოიწვევს ავტომატურად მათი დაფინანსებული მეხუთე კოლონის დასუსტებას საქართველოში. პლუს კიდე რაც შეეხება აზერბაიჯანსა და სომხეთ შორის ასეთ ურთიერთობა, ჩვენ ვიცით, რომ კავკასიაში რუსეთის საყდენი ქვეყანა იყო სომხეთი და სომხეთის ასეთი რაღაც უაზრო სულელური პოზიციის შედეგად და სხვათა შორის სომხეთის პოზიციაზე ძალიან დადებითად საუბრობენ ადგილობრივი ლიბერალები. აი რომ სწორად იქცევაო და გამარჯვებისკენ მიდისო და ასე და ასე შემდგომ. მაგრამ ეს ხო აბსურდი არის. და ჩვენ ძალიან ჩვენი სავაჭრო ფასი რუსეთთან იზრდება. ჩვენ ძალიან მარტივად შეგვიძლია, ნუ მარტივად არა, მაგრამ შედარებით უფრო ძვირად ღირებულია საქართველოსთან ურთიერთობა რუსეთისთვის და შესაბამისად ჩვენმა სახელმწიფომ უნდა გამოიყენოს ეს მდგომარეობა და რუსეთთან ურთიერთობა უნდა დაალაგოს. ჩვენ შეგვიძლია ჭკვიანური ყოველგვარი ემოციების გარეშე თუ კი ვიქნებით ჩვენი ქვეყანა და სივიგონებით ვიმოქმედებ, ჩვენ შეგვიძლია ჩვენ მასშტაბში, ანუ კავკასიის მასშტაბში გავხდეთ ჰეგემონი სახელმწიფო და ჩვენ ეს უნდა გამოვიყენოთ და აი თქვენ ბძანეთ ბატონო ნიკოლოზ, აი ღვთისმშობლის წირხვედრობა, ჩვენ რა თქმა უნდა ღვთისმშობლის წირხვედრი ქვეყანა ვართ, მაგრამ ამ შემთხვევაში აი ბეგ ახსენდებათი ამბავი, კაცი რო ზღვაში იქშობოდა და კატერი სამჯერ მივიდა და არა ვერთი გადამარჩენსო და ცოტა ისეთ იუმორია, მაგრამ კატერი სამჯერ გამოგიზანეო, რაშია იცი საქმე? ღვთისმშობლის წირხვედრობა და არ ვიტყვი კიდე მეორე ფრაზას და უფალი ბზანებს, იყავიო მეცნიერი ვითარცა გველი და უმაკო ვითარცა ტრედიო. ანუ ის კი არ გითხრა მარტო უმაკო იყავი და მართალი იყავი როგორც ტრედიო, არამედ გველივით იყავი მეცნიერიო. გველივით მეცნიერება კიდე რას ნიშნავს? მიიხედ მოიხედე შედალოცვილო რა ტერიტორიაზე ცხოვრობ, სად არის ჩვენი სახელმწიფო, გეოპოლიტიკური მდგომარეობა შეაფასე, ვინ რას ინტერესი აქვს რომელ დიდ სახელმწიფოებს, ება რუსეთი იქნება, ამერიკა, თურქეთი, ირანი, ჩინეთი თუ ინდოეთი და ასე შემდგომ, რა ინტერესი ამოძრავებს ყაზახეთს, აზერბაიჯანს, სომხეთს, ჩრდილოკავკასიის პატარა რესპუბლიკებს და ასე შემდგომ. გადახედე და ჩვენი ინტერესებიდან გამომდინარე რა არის მომგებიანი ისე ვიმოქმედოთ. ჩვენ ახლა რა ხდება რამდენიმე წელიწადში, ჩვენ ევროკავშირში ვისწრაფით კონსტიტუციურადაც და ეს ევროკავშირი არის აბსოლუტურად მიუღწევადი და ეს არის არასწორი მიმართულება ჩვენთვის და ჩვენ ახლა წამგებიან მდგომარეობაში ვარ და შედეგი სახეზია, კარგავ ტერიტორიებს, გენოციდი მიმდინარეობს ქართველიერის ზნეობრივად რამდა გადაგვარება მიმდინარეობს მომავალთაობის ასე და ასე შემდგომ. თუ ჩვენ შევატრიალებ, ცივიგონებით ვიმოქმედებ და ჩვენ აქცენტს გავაკეთებ სწორს, რაც ჩვენ ინტერესებიდან გამომდინარე იქნება ქვეყნის ინტერესებისთვის მომგებიანი, ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება არის რუსეთთან სტრატეგიული პარტნიორობა. აუცილებელია რუსეთთან უნდა დაალაგდეს ურთიერთობა და ჩვენ როგორც აი ერთ საქართველოს ისტორიას რო შევხედოთ, გავიხსენოთ ათასწლოვანი, არა მარტო რამდენიმე ათასწლოვანი საქართველოს ისტორია, როდესაც ბიზანტიის იმპერია იყო ასე თუ ისე არსებობდა, აი მიუხედავად იმისა, რომ ბიზანტიის იმპერიასთან საქართველოს ტერიტორიებში საქართველოს პრობლემები ქონდა ხოლმე, სისხლიანი შეჯახებები ქონდა ხოლმე, ტერიტორიების საგვარტო ხოლმე, მაგრამ ჩვენი ოქროს ხანა
სწორედ ბიზანტიის იმპერიის არსებობის დროს დაარსდა. ბიზანტიის იმპერია როგორც კი დაეცა, ანუ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი, რომელიც ჩვენი ერთ მორწმუნე იყო, როგორც კი დაეცა, ჩვენი საქმეს დამთავრდა მაშინ. ყველაზე მძიმე პერიოდი საქართველოს შუა საუკუნეებში ჰქონდა ბიზანტიის იმპერიის დაცემიდან, ვიდრე კავკასიაში შემოვიდა ჩრდილოელი ახალი იმპერია. მართლმადიდებელი ახალი იმპერია რო წამოვიდა უკვე და გაძლიერდა და ოსმალური იმპერია რო განდევნა ბალკანეთიდან და კავკასიიდან. აი მაშინ დაიწყო ქართველებმა მომრავლება გასაგებია. რომ სახელმწიფოებრიობა დაიკარგა, ეკლესია გაუქმდა, გასაგებია, რომ ამას უარყოფითის მოყვება ბუნებრივიცა იგი, მაგრამ მთლიანობაში ზოგადად ბერო ხო პიუს მინუსები რო შეადარო, პიუსი ბევრად უფრო მეტია, როდესაც ჩვენთან ურთიერთობაში შემოდის, როდესაც კავკასიაში შემოდის მართლმადიდებლური იმპერია, პიუსები უფრო მეტი იყო. ჩვენ მოხვალი საქართველო დავიბრუნეთ, ნახევარი საქართველო იყო დარჩენილი და მოსახლეობაზე იგივე, დავიბრუნეთ აფხაზეთი, დავიბრუნეთ ფოთი, დავიბრუნეთ ბათუმი, ახალციხე, სამცხე-ჯავახეთი და ტაო-კლარჯეთის დაბრუნებული ქონდა 21 წელში დაიკარგა მერე ტაო-კლარჯეთის ტერიტორიები და ჩვენი თუ ჩვენ გვინდა სახელმწიფოებრიობა არ გაქრე ჩვენი, თუ ჩვენ გვინდა რომ არ დაიშალო ჩვენი სახელმწიფო, თუ ჩვენ გვინდა რომ ზნეობრივად არ გადაგვარდეს ჩვენი ქართველიერი, თუ ჩვენ გვინდა ჩვენი ტრადიციები კვლავ ძლიერად იყოს ჩვენში და თუ ჩვენ გვინდა რომ შევინარჩუნოთ ჩვენი ისტორიული მისიის ერთგულება, მართლმადიდებლობა, გარდაულა ჩვენ აუცილებლად უნდა დავამყაროთ სტრატეგიული პარტნიორობა რუსეთთან და ეს იქნება გონიერი ქმედება ჩვენი და სწორედ ამას აი სწორედ მაშინ იქნება ყოველთვის ღვთისმშობლის დიდი ფარველობა ჩვენს ქვეყანაზე, ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული და მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ ამ გამოცანას გადავჭრით, ამოხსნით ამ პრობლემას, მოვაგვარებთ რაც ჩვენს ქვეყანაში ხდება დღეს და საქართველო გავა ფონს და გახდება საქართველო კავკასიაში ჰეგემონი სახელმწიფო. ამას დიდი ხანია ვიძახი და დარწმუნებული ვარ, რომ ეს აღსრულდება. კი ბატონო, ჩვენ აი თქვენ ახლა ახსენეთ ის კატერის რაღაცა ამბავით, რაღაცა ანეგდოტივით რო არის, რომ სამჯერ გამოგიგზავნე დახმარება და არჩეჯი და ეხა ჩვენ რა არის ცით, როდესაც ვაპარაკობთ რომ აი ჩვენ ბზოლაზე და ჩვენს თავგანწირვაზე, ჩვენ რა თქმა უნდა ვლაპარაკობთ და ვლაპარაკობთ იმის შესახებ რომ მერი მოწოდების სიმაღლეზე იყოს და ამის გარკვეული ჩვენ სურვილი გვაქვს, მაგრამ აი თქვენ როგორ ფიქრობთ დღეს, აი ადრე პერიოდში ქრისტიანობასთან სვანაირად ბრძოლა იყო, რომ შენ უარყავი თუ არა, ესე იგი შენ გაგანადგურებ. ხო, თუ უარყოფდი, გადარჩებოდი. თუ არ უარყოფდი, გაგანადგურებ. დღეს აი მე პირადად მიმაჩნია ესე, არ ვიცი თქვენ დამეხახვები თუ. დღეს დუმილი იგივე ქრისტიანობის უარყოფა. შენ როდესაც ხედავს ეს სოდომისტური დასავლეთი, გაიძულებს მიიღო კანონები, რომელიც უარყოფს ქრისტეს. მიიღო ის გარკვეული ცხოვრების წესი, რომლითაც ეკლესია შეურაცხყოფილი იქნება, პრეზერვატივებზე გამოსახული იქნება, მაგალითად შედი წმინდარები. მაშინ ვერ გავიგე ის 100,000 მოწაბე რისთვის ეწამა. იმათ უთხრეს, ხატებზე თქვენ თუ დააბიჯებთ ფეხს, თქვენ გადარჩებით. და ეხა ჩვენ გვეუბნება დასავლეთი. თქვენ შეეგუეთ ამ წმინდანების პრეზერვატივზე გამოსახულებას და ჩვენ მიგიღებთ ევროკავშირში. თუ თქვენ არ შეეგუებით ამას და თქვენ არ გინდათ ეს, მაშინ ვერ მიიღებთ ევროკავშირის სტატუსს. კიდე უფრო ძიმე რაღაცეები წერია. ჩვენ გამოვდივართ, ლაპარაკობთ, არ გვინა ესეთი დასავლეთი გვეუბნებია, თქვენ ხართ პუტინის აგენტები. დღეს საზოგადოების დიდი ნაწილი იზიარებს ჩვენ პოზიციას, მაგრამ ეშინიათ რომ ვაიმე მეც პუტინის აგენტი არ დამიძახო. ეხლა მე არ მინდა რომ მე თქვა რომ მე ცოტნე დადიანის და დემეტრე თავდადებულის მაგალითზე მივდივარ და მათ ნაკვალებზე მივდივარ, მაგრამ როდესაც შენ ხედავ სიმართლეს ად არის და ხმას არიღებ, ეს არის ქრისტეს უარყოფა, იმიტომ რომ ქრისტიანობაზე აქ საუბარი და მართლმადიდებლობაზე. თქვენ ხართ თერჯოლიდან ჩამოსული უამრავჯერ თერჯოლელი მღდელი, თერჯოლაში მსახურობთ, ხო? მე მაინტერესებს
Rato არიღებს ხმას დანარჩენი სასულიერო პირები? Რატომ არიღებს ერის კაცები? Rato არიღებს მარტო სასულიერებზე პროფესორები, ინტელიგენციის წარმომადგენლები? Თან თუ გამოვლენ რაღაცა სიტყვიან, აი რაღაცა იქ ორბანს ეტყვიან, რაღაცა უკრაინას გააკრება, იმას არ იტყვის არავინ, რომ საქართველოს რუსეთთან ურთიერთობის გარეშე დაიღუპება. Იმიტომ რომ ამი ეს რო თქვან, დაკარგავენ უნივერსიტეტში სამსახურს, დაკარგავენ სხვა პოზიციებს. Და ეს არ არის ღალატი ქრისტესი. Ეს არ არის ფეხზე დაბიჯება იმისი, რა ქვია, ხატებზე, იმიტომ რომ შენ როდესაც აი ამ დაბიჯების ალტერნატივა გაქვს რუსეთთან ურთიერთობით, ანუ შენ თუ რუსეთთან ურთიერთობა გექნება, აიცილებ იმ ხატებზე ფეხი დაბიჯებას და შენ ამ გზაზე არ წახვალ, შენ ხარ მოღალატე, შენ ხარ ნაძირალა. ამიტომ მე ყველა იმ ადამიანს, ყველა იმ მეცნიერს, პროფესორს, ვინც არის ინტელიგენციის წარმომადგენელს, უწოდებ არაკაცებს, არაქალებს. Rato იცით? Იმიტომ რომ ძალიან კარგად იციან რა საფრთხეები აქვს ქვეყანაში. რო ბოდიში და მაჩვილებს გაპიდარასტება და მათ გოგოებს გაბოზება ებუქრება და არ გამოდიან და არ იძახიან ამას. მარტო მე თქვენ რამდენიმე ადამიანმა ალტიფომ უნდა ილაპარაკოს, ჩვენ უნდა მოგცეს ტალახი, მე ესენი ბოდიში უყურებენ ამას, გადაკოტრიალდებიან ერთლოგიზე, ვეი გადმოკოტრიალდებიან, ვეი რა კარგად ილაპარაკა, რამდენჯერ მქონია უამრავი აი ადამიანების ისინი, აი ეს წარმოსადეგი ადამიანი მოვლენ და ხელს დაგარტყამენ, ხელს და აუ რა კარგია ყოჩა. ბიჭო, რა თმიდა შენი ყოჩა ღმე? შენ რა მოიღე ხმა? შენ გამოდი, შენ უკეთესად ილაპარაკე. და აი მე რა მინდა ვთქვა, არის თუ არა ეს ქრისტეს უარყოფა, ეკლესიის უარყოფა, მართლმადიდებლებს უარყოფა, უარყოფა, როდესაც ესენი, ვინც იცის, ჩვენ მხარეზეა, მაგრამ ჩუმად არის და ხმას არ იღებს. ეს არ არის იუდას ამბორი, ეს არ არის გაყიდვა იესო ქრისტესი, როდესაც იცი, რომ შენ ამოღებულ ხმას რაღაცა შედეგი მოყვება და არ იღებ ხმას. ბატონო ნიკოლოზ, ახლა თქვენ ეხლა რას მზანეთ? ბეწეხელი დამადო ერთმაო და რაღაცა საუბრობთ. ერთეგა ბევრმა მითხრა რომ რა კარგია და ეს ეხლა თქვენთანაც იქნება ეგ ურთიერთობები, რა კარგი ხარ და რაღაცა. ზუსტად მაგის მამინდა, ზუსტად მაგის მამ. ასეთი შემთხვევები მეც ძალიან ბევრი მაქვს, რომ აუ მამაო ყოჩახ რა გაბედულად საუბრობდა. ერთხელ მაითქვი მეთქი, მითქვას ხო რაღაცა შეთქვი ერთხელ მაით ხომე მაინც. იგივე შეიძლება ითქვას ა პროფესორ მასწავლებლებზე. 100,000-ობით არის პროფესორ მასწავლებელი, ანუ სკოლები იქნება თუ უნივერსიტეტები, რატო არ იღებენ ხმას? მოდი საფრთხე საიდან მოდის? უნდა ვაღიაროთ, რომ საფრთხე მოდის ხელისუფლებიდან. ხელისუფლება რო პოლიტიკა რომ იყოს ზნეობის, მარტო სიტყვით კი არა, საქმითაც, მაშინ ეს ხალხი უფრო გათამამებულად დაიწყებს საუბარს. სინამდვილეში ეს ამათ კი არა თავისუფლებს პასუხისმგებლობიდან. ეს ვინ იქნება? სასულიერო პირი იქნება თუ პროფესორ მასწავლებელი? არა თავისუფლებს პასუხისმგებლობიდან, რა თქმა უნდა. ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვთქვათ სიმართლე. მაგრამ აქ რა მდგომარეობაში ვიმყოფებით ახლა ჩვენ? ჩვენ არის მჭერმეტყველება და არის თავგანწირვა. ეს ორი სიტყვა გვაქვს, ორი ქმედება. მჭერმეტყველება ძალიან კარგია, მაგრამ მჭერმეტყველება თავგანწირვის გარეშე უბრალოდ ამაოდ მეტყველება გადაიქცევა. მაგრამ თუ ადამიანს აქვს თავგანწირვა სიწმინდისადმი და არის თავგანწირული სიწმინდისა და ღმერთის წინაშე და ზნეობისადმი, ეკლესიისადმი და სამშობლოსადმი, ღვთისაგან ის საჩუქრად ღებულობს ჭერმეტყველებასაც. ხოლო ჭერმეტყველი ადამიანი, რომელიც არ არის თავგანწირული ზნეობისთვის, სამშობლოში და ეკლესიისთვის, მისი მჭერმეტყველება გადაიქცევა ამაოდ მეტყველებას სინამდვილეში. მარტო ლაპარაკია და მეტი არაფერი. იმიტომ რომ თვითონ მაცხოვრის მაგალითი რო ავიღოთ, მაცხოვარი საოცარი მჭერმეტყველი იყო. ყველა კითხვაზე როგორ ლამაზად პასუხობდა, ყველა საოცარი მეტყველება მჭერმეტყველება ჰქონდა. სასწაულებს ახდენდა პლუს დამატებით, მაგრამ მაცხოვრის მოსვლის მისი მისია განხორციელებისა, ყოვლადწმინდა სამების მეორე ჰიპოსტატის განხორციელებისა, ქადაგება და სასწაულები არ ყოფილა, არამედ ჯვარცმა. ანუ თავგანწირვა იმისთვის, ვინაც ის რაც მან შექმნა, ადამიანი შექმნა თავის მსგავსა და ხატა და მისთვის თავი გაწირა. ანუ ამისთვის მოვიდა ის და რომ არა ჯვარცმა, მისი მჭერმეტყველება და სასწაულები არაფერი არ იქნებოდა, უბრალოდ პატარა ამბავი იქნებოდა და მეტი არაფერი. მაცხოვრის მისის მთავარი
ფუნქცია მისი განხორციელების, ანუ ღვთის განხორციელებისა იყო თავგანწირვა. ამიტომ მე თუ ვინმეზე შეიძლება რომ ვთქვა მოწოდება გავაკეთო, ხო, მე ჩემი როგორც ერთი ადამიანი ყველას მიმართავრო, გასაგებია რომ ფინანსური კეთილდღეობა გვაინტერესებს, ჩვენ ყველა შეგვიძლია და უფლება აქვს კარგად ვიყოთ, მაგრამ როდესაც საქმე ეხება შვილების, ჩვენი მომავალთაობის გარკვევა გათავისებას და ეს კოლექტივებმა ასიათასობით მასწავლებელს ჩვენი რა იცის და არც ერთი სადმე ვინმეს უნახავს მასწავლებლები თქვა ხმას იღებდნენ იმის გამო რომ ირყლება მომავალთაობა და მოიმატა სკოლებში არასრულწლოვნებში მამათბავლების, ბოზების, ნარკომანების რაოდენობა, სადმე გინახავთ პედკოლექტივის ხმის ამოღება. იგივე შეიძლება ეთქვას ვთქვათ სასულიერო პირზედაც, იგივე, მაგრამ შიში რის მიმართ არის, თუ კი ამას ჩვენ გავაკეთებ, ხელისუფლება გზის ამისთვის, ანუ ზნეობის დაცვა დღეს დაჟადია, 5 ივლისის ბიჭები რისთვის არიან ციხეში დღეს და ის ხალხი რომელმაც სახელმწიფო გადატრიალების ცნობა ჰქონდა, პოლიციელებს ცეცხლი გაუკეთეს და დაუკიდეს, გარეთ გამოუშვეს, ხვალაც იგივე მოხდება. ამიტომ აუცილებელია საზოგადოებამ გააცნობიეროს, გარდატეხა რომ მოხდეს ჩვენს ქვეყანაში ეს მდგომარეობა, რომ შეიცვალოს, აუცილებელია ხელისუფლებაში საქართველოს ინტერესებზე მორგებული ადამიანების მოსვლა. მე ასე ვფიქრობ, ეს იქნება განაჩენის პრობლემა. კი ბატონო. დიდი მადლობა მამაო, დაგემშვიდობებით. ახლობლის. აი ხარეთ ჩვენი სტუმარი იყო დეკანოზი მამა სპირიდონ სკიფურიშვილი.